ადი. მიშო, ადი. ხო. Was habt denn alle Arme? Fest und fest hier davon. Geben wir von Liebesgrund und Quarn. Und fest hier davon. მოსული რა სტაჟირების და სამსახურების და ვაკანსიების და უბრალოდ ჩავსკროლე, გავაჩერეთ და ვკითხულობ. ვეძებ თუ რა მომწონდეს და ბოლო ვადა 19 და 18 ღამის ხოდა მომყოფი და 13 წელი იყო დასაწერი. მეთქი ხა 13 წელს ვინ დავწერე მეთქი და წერეთ მელს რომ მეთქი ვარ ეს და ეს ტიპი ინტერვიუზე თუ მიყავთ მე არინარებ თქო რა ხა 13 წელს ვერ დავწერე თქო. ორი კვირა არ შემეხმიანება მეთქი ჩემზე უკეთეს ვინ მეთქი კარგი თქვენ ინარებ თქო. მაგრამ არა. პირველ ინტერესს არ მოშეხოდეს რომ მოვედი და ეკავ დავინახე. ერთ ხოლმე ენერგეტიკით, ენერგიით აგუთ ყოფთ ქსნოფრო, არ ვიცი შენიანი როგორ თქო, მაგრამ აი ეგეთი ტიპია, როგორც ათასებ. და რა ვიცი, კიდე კაი მეთქი ეს ხალხი გამოსვენი. კიდე კაი ცხოვრის ამ ნაწილში ამ ხალხთან ერთად მიწევს ურთიერთობა. აი ეს რა. Thank you.
Thank you.